მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს 6 საათზე მიშას სესიაშულთან ერთად. ძლიერი საქართველოსა და გიორგი გახარიას პარტიის პოლიტიკური ალიანსი ვერ შედგა. ხის ბოლოს სპეციალური განცხადება ყოფილი პრემიერის პარტიამ გაავრცელა პარტიამ საქართველოსთვის, სადაც ნათქვამია, რომ ამ ეტაპზე შეთანხმება ვერ გაფორმდა, თუმცა იმედია გამოთქმული სამომავლო თანამშრომლობასთან დაკავშირებით. რაც შეეხება მამუკა ხაზარაძეს, ის მიუხედავად გახარიას მიერ გავრცელებული ამ განცხადებისა, მაინც მივიდა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში და სალომე ზურაბიშვილს პირადად შეხვდა, რომელიც ამ ორ პოლიტიკურ ძალას შორის შეთანხმების გაფორმებას ღიად უჭერდა მხარს. ნატალი ჯახუტაშვილი გვეტყვის, რა განცხადებებით დატოვა ორბელიანების სასახლე ძლიერი საქართველოს ლიდერმა და რა მოხდა ამ მოლაპარაკებების დროს, რის გამოც ეს შეთანხმება საბოლოოდ ვერ გაფორმდა. მამუკა ხაზარაძე აცხადებს, რომ მისთვის სრულიად მოულოდნელი იყო გიორგი გახარიას მიერ გავრცელებული წერილობითი განცხადება, რადგან მისი თქმით ყველაფერი უკვე იყო მზად იმისათვის, რომ მიღწეულიყო საბოლოო შეთანხმება და შემდგარიყო ახალი პოლიტიკური ალიანსი ოპოზიციურ ფრონზე. როგორც ლელოს თავმჯდომარე აცხადებს, დღეს ლიდერები ელოდებოდნენ პრეზიდენტისგან ზარს, რომელსაც უნდა დაებარებინა მხარეები ორბელიანების სასახლეში იმისათვის, რომ მათ ოფიციალურად მოეწერათ უკვე ხელი შეთანხმების დოკუმენტისთვის, რის შემდეგადაც უკვე გაფორმდებოდა მათი გაერთიანება. ამიტომ მამუკა ხაზარაძისთვის გაუგებარია, რა შეიცვალა რამდენიმე საათში, რატომ შეიცვალა პოზიცია გიორგი გახარიამ და რატომ ჩაშალა მან ეს პროცესი. მამუკა ხაზარაძე აცხადებს, რომ ყველა თემაზე უკვე იყო მიღწეული კონსენსუსი, მათ შორის როგორც ლელოს თავმჯდომარე ამბობს, მის გუნდშიც, კოალიცია ძლიერ საქართველოშიც იყო კონსენსუსი და არავინ არ იყო განსხვავებულ აზრზე. მისი განცხადებით ყველა კოალიციაში იყო მზად, რომ შემდგარიყო ეს ალიანსი და ამასთან ერთად მამუკა ხაზარაძე ახლაც გამოთქვამს მზადყოფნას, რომ ხელი მოაწეროს ამ შეთანხმების დოკუმენტს. მისი თქმით ახლა ყველაფერი პრეზიდენტზე და გიორგი გახარიაზეა დამოკიდებული. ის არის მზად, რომ დღეს ისევ მოვიდეს ათონელის რეზიდენციაში და მოაწეროს ხელი შეთანხმებას. ჩვენი ჯგუფი და კოალიცია მზად არის, ესე ვთქვათ, ხელმოსაწერად იმისათვის, რომ ეს მოხდეს ველოდებით პრეზიდენტის მიერ დანიშნულ საათს. დაახლოებით 3 საათი იყო თუ 4 იყო დაწყებული, მე ვნახე განცხადება, რომელიც ესე ვთქვათ, გახარიას პარტიამ გამოაქვეყნა. რა შეიცვალა რამდენიმე საათში? ვერ გეტყვით. პრაქტიკულად გახარიას განცხადებაში წერია, რომ დასრულებულია ეს მოლაპარაკებები. კიდევ ვიმეორებ, არც მაგია ტრაგედია, თუმცა მე ვფიქრობ, რომ მომენტუმი იქნება გაშვებული, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, ქვეყანას დღეს ჭირდება იმაზე მაღლა დადგომა და თითოეულ ჩვენთაგანს, ვიდრე რაღაცა ტექნიკური საკითხებია და ასე შემდეგ. მე შევძელი პირადად ბადრიმაც, დაწყებული ალიკოელისაშვილთან კოალიციის გაფორმებით. მე შემდგომ ჩვენ იცით, რომ კოალიციაში არის ანადოლიძე, ლევან ცუცქირიძე, ისინი არიან კოალიციის პარტნიორები. მე მათ პატივსცემ, ისინი არიან ამ გარიგების ნაწილი. პარიტეტი მოლაპარაკებულია გახარიას პარტიასა და ლელოს პარტიას შორის, ასევე როგორც ცალკე სუბიექტები, ის სამი ადამიანი, რომელიც შემოვიდნენ კოალიციაში და ჩვენ ამის გამო სახელის კი შევცვალეთ და დავარქვით ძლიერი საქართველო, ეს აღარ არის ლელო, ეს არის ძლიერი საქართველო, ისენიც უნდა ყოფილიყვნენ გათვალისწინებული როგორც დამატებითი ამ კოალიციის უკვე დიდი ჯგუფის ნაწილი. სრულიად საპირისპირო სამტკიცებს გიორგი გახარიას პარტია. გახარიას გუნდში ამბობენ, რომ მამუკა ხაზარაძის გუნდის ბრალი იყო, რატომაც ჩაიშალა ეს პროცესი, რადგან მათი განცხადებით კოალიცია ძლიერ საქართველოში შეთანხმება არ იყო მიღწეული და გუნდში ვერ მიაღწიეს კონსენსუს ბევრ საკითხზე. ასევე აცხადებენ, რომ მსჯელობა საერთოდ არც კი დაუწყიათ დახურულ რეჟიმში არანაირი სიის ფორმირებას და გიორგი გახარიას პარტიაში ამატებენ იმასაც, რომ ისინი მზად იქნებიან შემდეგი მოწვევის პარლამენტში ითანამშრომლონ მამუკა ხაზარაძის გუნდთან.
ჩვენი პოლიტიკური გუნდისთვის, სახელმწიფოსა და ჩვენი მოქალაქეების საერთო ეროვნული ინტერესები ყოველთვის იდგა უფრო მაღლა ვიდრე რაიმე სახის პარტიული ან და პერსონალური ინტერესი. ასე იყო წარსულში ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნის დროს, ასეა დღეს ოპოზიციაში, ასე იქნება მომავალში. აქედან გამომდინარე ჩვენ გვერდზე გადავდეთ ჩვენი პარტიული ინტერესები და ყველაფერი დავთვეთ. სანაცვლოდ მეორე მხარე მითხოვა ვადაში და კოალიციური შეთანხმებებისთვის. ჩვენ და სამწუხაროდ როგორც ჩანს მეორე მხარემში და კონსენსუს ვერ მიაღწია. საარჩევნო დრო კონკრეტული გადაწყვეტილებების მისაღებად უკვე შეზღუდულია. შესაბამისად, ამ ეტაპზე შეთანხმების მიღწევა ვერ მოხერხდა. ჩვენსა და ლელოს შორის დაწყებული დისკუსია გვიჩენს პოზიტიურ მოლოდინებს მომდევნო მოწვევის პარლამენტში თანამშრომლობასთან დაკავშირებით. ფაქტია, სამწუხაროა ჩვენთვის, მაგრამ ნახავთ ალბათ ფენგრის განმავლობაში რა განცხადებებს აკეთებდა ლელოს პარტნიორი სუბიექტები. ლელომ ვერ მოახერხა თავის პარტნიორ სუბიექტებთან შიგნით კონსენსუსის მიღწევა. დრო ცოტა არის, შესაბამისად ვაგრძელებთ ჩვენ ჩვეულებრივად მომზადებას 26 ოქტომბრისთვის. ხაზარაზე გახარიას კონსულტაციები დასრულებულია, მოლაპარაკებები ჩაშლილია ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე, თუმცა მამუკა ხაზარაძე პრაქტიკულად პირდაპირ მოუწოდებს გიორგი გახარიას, რომ დაუბრუნდეს მოლაპარაკებების მაგიდას, ამიტომ რთული სათქმელია, როგორ განვითარდება მოვლენები. ისიც არ არის გამორიცხული, რომ დღის ბოლომდე მაგალითად პრეზიდენტის რეზიდენციაში ორივე მხარე ვიხილოთ ისევ, რადგან მამუკა ხაზარაძემ დღეს მკაფიოდ განაცხადა, რომ ის არის მზად შეთანხმების დოკუმენტს მოაწეროს ხელი ნებისმიერ დროს. მადლობთ ნატალიას. ნატალია ჯახუტაშვილი იყო, რომელიც პირდაპირ ეთერში ათონელის რეზიდენციიდან გვერდებოდა. გახარიასა და ხაზარაძეს შორის მიმდინარე ამ მოლაპარაკებებს მესამე პრეზიდენტი გამოეხმაურა, რომელიც დღეს მის სასამართლო პროცესს დისტანციურად ჩაერთო. მიხალ სააკაშვილმა ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს გაერთიანებისკენ მოუწოდა, კონკრეტულად კი მიმართა კოალიციას ცვლილებისთვის და მას ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობასთან საარჩევნო ძალისხმევის გაერთიანებისკენ მოუწოდა. სააკაშვილის ამ განცხადებას კოალიციამ ცვლილებისთვის უპასუხა. მე ინიციატივა ვიყო, თავიდან ყველა გაერთიანებული ხავით, ნუ ეს რა ხალხი არ გამოდის, მე ახლა კიდევ ერთხელ უბრუნდები ინიციატივას ახლების მიმართ, რომ ჩვენ მაინც გავერთიანდეთ, პარალელურად იმის რეალურად გარხარი ერთიანდებია, გავერთიანდეთ იმისათვის, რომ რაც უფრო სრულები ვიქნებით, უფრო ძლიერები ვიქნებით. ნაციონალ მოძრაობა ყველა შემთხვევაში ამარჯვებს დაუპირველეს ხალხსა. საერთოდ ეჭვი არ მეპარება, იმიტომ რომ ხალხმა ყველაფერი გადააფასა და ყველაფერი სწორად დააგდო. და ეს არის ახალი რაციონალური მოძრაობა, ძალიან ბევრი ახალი სახით, ახალი იდეებით, ახალი ენერგიით და ახსნა, რომ ჩვენ გაკეთებული გვაქვს. ჩვენ ვიცით როგორ კეთდება. ჩვენ აჭარა დავიბრუნეთ და დავიბრუნეთ აფხაზეთსაც. მე რწმენა და იმედი უნდა გავაჩინოთ იმისი, რომ ყველა განსხვავების მიუხედავად ჩვენ მზად ვართ ვითანამშრომლოთ. არ არის აუცილებელი ხშირ შემთხვევაში ერთიან ბლოკებში გაერთიანება. აქ თავარია და მნიშვნელოვანი, რომ ხმარ დაიკარგოს ოპოზიციური ამ სხულმა ბლოკებმა, შეძლოს 5%-იანი ბარიერის გადალახვა, რათა გადაულახავთ ხმები ყველამ კარგად ვიცით ოსნების წისქვილს ხალხს როგორ ასხამს და შემდეგ კოალიციურ მთავრობაში რა თქმა უნდა ყველანი შეძლებს ერთმანეთთან თანამშრომლობას. ცოტა ხნის წინ მოინახულა წინასწარი დაკავების იზოლატორში საზოგადოებრივმა ადვოკატმა კესარია აბრამიძის მკვლელობისთვის დაკავებული პირი. მამაკაც გენდერული ნიშნით დამამძიმებელ გარემოებაში მკვლელობას ედავებიან. სადარბაზოში დამონტაჟებული უსაფრთხოების კამერების ჩანაწერში ჩანს, რომ ბრალდებული აბრამიძესთან დაახლოებით 15 წუთის განმავლობაში იმყოფებოდა, ის კი შემდგომ ტერიტორიას ნაჩქარევად ტოვებს. მოგვიანებით ჯაიანი აეროპორტში, ქუთაისის აეროპორტთან დააკავეს. კესარია აბრამიძის დარსკი დანი 18 ჭრილობა აქვს მიყენებული. კეთაციცკიშვილი მუშაობს თემაზე, ქეთა რა განცხადებას აკეთებს ადვოკატი და თუ ავრცელებს რაიმე განმარტებას დაკავებული პირი. დროებითი მოთავსების იზოლატორიდან გამოსულ ადვოკატს მედიისთვის ბევრი არაფერი უთქვამს, იმიტომ რომ თავად ბექა ჯაიანს არ სურს, რომ მისმა უფლებადამცველმა მედიასთან დეტალებზე ისაუბროს. ერთადერთი, რაც სალომე არდოტელმა გვითხრა, არის ის, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფი იყენებს დუმილის უფლებას, მას არ უთანამშრომლია ამ დრომდე გამოძიებასთან და არ აქვს მიცემული ჩვენება სამართალდამცველებისთვის. ეს არის ის მოკლე კომენტარი, რაც ადვოკატმა გააკეთა, თქვა, რომ ბრალის ოფიციალური წარდგენა ხვალ იქნება და ასევე ხვალი მშველებს სასამართლო აღკვეთღონის ზეებაზე. რაც შეეხება დამატებით კითხვებს, რა ვითარებაში მოხდა ჯაიანის დაკავება, არის თუ არა მართალი და შესაბამის თუ არა სიმართლეს, რომ ის ქვეყნის დატოვებას ცდილობდა და ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტთან დააკავეს, ამასთან დაკავშირებით იმ მიზეზით, რომ როგორც თავად ამბობს, მისი და მისი უფლებდაცვის ქვეშ მყოფის ურთიერთობა არის კონფიდენციალური, პასუხებს არ გვცემს არც ერთ კითხვაზე.
გასაუბრების შესაძლებლობა მქონდა, თუმცა კომუნიკაცია რაც ჩვენ შორის შედგა არის ბუნებრივია კონფიდენციალური, შესაბამისად ამის თაობაზე ინფორმაციას ვერ აღიარებს. აღიარებს ჩატენენ დანაშაულს, რა თქვა, ანუ მისცა მან აღიარებით ჩვენებამ. ვერც ამის თაობაზე ვერ მოგაწვით ინფორმაციას, იმიტომ რომ ამ ეტაპზე იყენებს დომინის უფლებას. ჩვენება არ მოიცი. საქმის მასალებს ამ ეტაპზე აღვიცნობ, რალის წარდგენა იქნება ხვალ. როგორც მოისმინეთ, ადვოკატი ჯერ საქმის მასალებსაც არ იცნობს და მან დეტალები არ იცის, იცის მხოლოდ ის ინფორმაცია, რაც ბექაჯაიანმა იზოლატორში შეხვედრის დროს მიაწოდა. ხვალ იქნება სავარაუდოდ დილის საათებში ბრალის წარდგენა და უფრო კონკრეტულად მეტი დეტალი ამის შემდეგ გვეცოდინება და ყველაფერი გაირკვევა სასამართლო სხდომაზე, რომელიც ასევე ხვალ ჩატარდება, სადაც ახკვეთ ღონისძიებაზე იმსჯელებენ ბექაჯაიანის მიმართ. მე შეგახსენებთ, რომ მას შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოძიება ედავება გენდერის ნიშნით და მამძიმებელ გარემოებებში განსაკუთრებული სისასტიკით ჩადენილ მკვლელობას ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მას 16-დან 20 წლამდე უვადო თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. მადლობ ქეთა მთავარის ეთერში ქეთა ციცქიშვილი საუბრობდა. საქართველოში ფემიციდის შემთხვევები და გენდერული ნიშნის ჩადენილი დანაშაული მზარდი სტატისტიკით გამოირჩევა. სამართალდამცავი უწყებების მოქმედებები და პრევენციული პოლიტიკა ხშირ შემთხვევაში არაეფექტიანი აღმოჩნდება ხოლმე. სპეციალისტები, რომლებიც მსგავსი ტიპის პრობლემაზე მუშაობენ, ამბობენ, რომ ძალადობის პრევენციის კუთხით სახელმწიფოს პოლიტიკა ძირეულად გადასახედია და ყურადღებას ამახვილებენ იმაზე, რომ ხშირ შემთხვევაში ძალადობრივი რიტორიკის სათავე თავად არიან ხოლმე ხელისუფლების წარმომადგენლები. ადამიანები, არც პოლიტიკური ძალები და კონკრეტული ადამიანები იმის გამო, რომ საკუთარი კეთილდღეობა შეინარჩუნონ, ყველაზე მოწყვლად, ყველაზე დაჩაგრული ჯგუფის მიმართ კი აღვივებენ ზიზღს და შემდეგ აი ამ ყველაფერს აქცევენ კანონებად და საკუთარი პოლიტიკური რაღაცა დღის წესრიგის ინსტრუმენტებად და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, თავის შედეგებს გამოიღებს და არ ვიცი, არ შეიძლება სიძულვილი იყოს ამ ქვეყნის მომავალი, ხომ? მიუღებელია, რა თქმა უნდა, და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ქვეყანაში არც ერთი დაჩაგრული სეგმენტის და ადამიანის მიმართ სიძულვილს არ ექნება პერსპექტივა. მე ვფიქრობ, რომ ის ტრაგედია, რომლის წინაშეც დავდექით ახლა ყველანი ერთად, არის ერთის მხრივი ჰომოფობიური სიძულვილის ფაშისტური პოლიტიკის შედეგი, რომელსაც ხელისუფლება აწარმოებს და წლიდან წლამდე ბევრად უფრო მძიმე სახეს იღებს. ახლა უკვე ჩვენ სახეს გვაქვს ჰომოფობიის ინსტიტუციონალიზაცია, რადგანაც პირდაპირ კანონმდებლობის ცვლილებით დაუპირისპირდნენ ქუიარ თემს, ყველაზე ერთ-ერთ ყველაზე დაჩაგრულ ჯგუფს ამ ქვეყანაში. კესარია იყო თითქოს იმის მაგალითი, რომ ტრანსგენდერი ქალი შეიძლება ამ ქვეყანაშიც კი იყოს ბედნიერი და თავისუფალი, თუმცა ჩვენ დავინახეთ, რომ მისი ცხოვრებაც ისევე ტრაგიკულად დასრულდა, როგორც სამწუხაროდ არაერთი სხვა ტრანსგენდერი ქალის, რომელმაც ამ ქვეყანაში დარჩენა არ ჩია. ეს სხვათაშორის შემთხვევითი და დამთხვევითი ნამდვილად არ არის, როცა ესეთი დანაშაული ტრანსი ადამიანის ყველობა ხდება იმ სიძულვილის წამხალისებელი კანონმდებლობის მიღებით ქვეყანაში, როგორც არის ლგბტ ადამიანების წინააღმდეგ მიღებული კანონი. ეს კანონი მიიღეს სულ 2-3 დღის წინ და ნამდვილად არ არის შემთხვევითი, რომ ამ ფონზე ხდება სწორედ ტრანსი ქალის ყველობა, ფემიციდი, იმიტომ რომ ქვეყანაში წახალისებული არის ქალთა მიმართ სიძულვილი, ქვეყანაში წახალისებული არის ლგბტ ადამიანების მიმართ სიძულვილი და ზოგადად სიძულვილი არის წახალისებული მაღალი ტრიბუნებიდან, პოლიტიკოსების, მთავრობის წევრების მხრიდან და ეს რა თქმა უნდა საზოგადოებაში პოვებს გამოძახილს და პოვა კიდევაც 2-2 დღეშივე. სამწუხაროდ ფემიციდის რიცხვი ისე ვიზრდება ბოლო 2 წლის განმავლობაში და ეს პირდაპირ კავშირში არის ხელისუფლების უმოქმედობასთან. ქალთა საკითხები აღარ არის საინტერესო და აქტუალური საკითხები ქართული ოცნებისთვის, პირიქით ისინი ებრძვიან სიტყვა გენდერსაც და თანასწორობასაც, გენდერულ თანასწორობასაც. განსაკუთრებით მომატებულია სიძულვილის ენა ზოგადად ქალების მიმართ და განსაკუთრებით ტრანსი ქალების მიმართ. ქალებს პირდაპირ პარლამენტის ტრიბუნიდან აყენებენ უმძიმეს შეურაცხყოფას და არ ერიდებიან სექსუალურ შევიწროებას, რომელიც ძალიან ცუდ მაგალითს იძლევა ზოგადად საზოგადოებისთვის. რატომ არის ერთმანეთთან შეუთავსებელი ბიძინა ივანიშვილი და ევროკავშირი?
განმარტებას ევროპარლამენტარები აკეთებენ. დეპუტატი ლიატუვიდან რასა იუკნევიჩიანი აცხადებს, რომ ევროკავშირიც თავის გადაწყვეტილებას არჩევნების შედეგების მიხედვით მიიღებს და რომ ქართული ოცნების ანტიდასავლური პოლიტიკის პასუხად განიხილება ყველაზე უფრო მკაცრი შემხვედრი ნაბიჯებიც. კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნავს, რომ ის პოლიტიკა, რომელსაც დღეს ქართული ოცნების ხელისუფლება ატარებს, სრულად შეუთავსებელია ევროკავშირის ღირებულებებთან და ამ პოლიტიკის გაგრძელების შემთხვევაში საქართველოს ევრო ინტეგრაცია გაურკვეველი ბადით შეჩერებული იქნება. The elections in Georgia this year are crucial. ეს არჩევნები გადამწყვეტია და დარწმუნებული ვარ, რომ ის ხალხი, ვინც მხარს უჭერს საქართველოს ევროატლანტიკურ გზას, ამას აცნობიერებენ. რამდენიმე ხნის წინ ვიყავით თბილისში და იქაც ვთქვი, რომ ბიძინა ივანიშვილი და ევროინტეგრაცია ერთმანეთთან შეუსაბამოა. წუხვარ ამის თქმა რომ იწევს, მაგრამ გარედან ეს სწორედ ასე ჩანს. ევროკავშირში ბევრი ადამიანი ეთანხმება იმას, რომ ქართული ოცნება ადამიანების მოსაზრებებით მანიპულირებს. შარშან დეკემბერში, როდესაც საქართველოს მიენიჭა კანდიდატის სტატუსი, ეს იყო არა ჯილდო, არამედ ქართული ხალხის ახალისება. იმ ხალხისა, რომელსაც არ სურს რუსკი მირი და სურს დემოკრატია, მშვიდობა და კეთილდღეობა. ევროკავშირი სწორედ ასეთია. ბიძინა ივანიშვილი და მისი პარტია კი მანიპულირებს ხალხის მოსაზრებებით და ისე იქცევა, როგორც ანტიევროპული ძალა. მათი ყველა ქმედება ეწინააღმდეგება ევროკავშირის ფასეულობებს, ასე რომ შეუძლებელია ბიძინა ივანიშვილს მისცეხმა და ევროკავშირში გაწევრიანების იმედი ჰქონდეს. პირველ რიგში ქართულმა ხალხმა უნდა თქვას თავისი სიტყვა და დიდი იმედი მაქვს, რომ ბევრი ადამიანი მივა არჩევნებზე. განსაკუთრებით კი ახალგაზრდები, იმიტომ რომ საქმე სწორედ მათ მომავალს ეხება. თუ სად ისხოვრებენ ისინი, სად გაზრდიან საკუთარ შვილებს, აგრესიულ რუსეთთან თუ ევროკავშირში, სადაც მათი მშვიდობა გარანტირებული იქნება. არ მინდა პროგნოზები გავაკეთო, მაგრამ თუ არჩევნები არ იქნება სამართლიანი და ქართული ხალხისგან ევროკავშირის წევრობაზე გზავნილი მკაფიო არ იქნება, მაშინ ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი კოორდინირებულად მიიღებენ გადაწყვეტილებებს და მეც მათ შორის ვიქნები, ვინც მხარს დაუჭერს ამ ფაქციებს იმ ადამიანების წინააღმდეგ, ვინც არღვევს დემოკრატიულ კანონებსა და პრინციპებს. ჯიხში შესული ქართულ-ამერიკული ურთიერთობები. ირაკლი კობახიძის შემდეგ ანტიამერიკული განცხადებები ამჯერად თბილისის მერმა და ქართული ოცნების გენერალურმა დივანმა გაიმეორა. არის თუ არა სანქცირებული ოცნების ლიდერებს შორის თავად კახი კალაძე, პარტიის ერთ-ერთი დამფუძნებელი, პირდაპირ არ პასუხობს და აგრძელებს საქართველოს სტრატეგიულ პარტნიორებზე ვერბალური თავდასხმის პოლიტიკას. ანუ ვირტუალურად ვართ სანქცირებულები, ხო? საბიზო სანქციებზე პირადად ხელისუფლების მაღალჩინოსნები იღებენ მეილებს. გვაქვს ეფექტური სერიოზული. ბატონო, ახლა სერიოზულ კითხვას გისამთ, თუ შეიძლება. ამის არასერიოზულია. რაც შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების დასანქცირებას, როგორც ეს გაჟღერებული იყო, აი ეს არის ზუსტად ის სიმძიმე, რაც მერცმუნეთ ქართულ ოცნებას, საქართველოს ხელისუფლებას ვერაფერს ვერ დააკლებს. ისევ და ისევ ის ადამიანები ზიანდებიან, ვინც ამ არასწორ ნაბიჯებს დგას. თქვენ ვერ ნახავთ ვერცერთ შემთხვევას, რომ პოლიცია ვიღაცას გაუსორდა, ესე მივარდა გაუსორდა. რაც შეეხება ურთიერთობების გადახედვას და გადატვირთვას, მე ვფიქრობ, ის დამოკიდებულება, რაც არის დღეს კატეგორიულად მიუღებელია, როდესაც საუბარია პარტნიორობაზე და მითუმეტეს როდესაც საუბარია სტრატეგიულ პარტნიორობაზე. რა თქმა უნდა, კატეგორიულად მიუღებელია, როდესაც თეთრზე გეუბნებიან შავიაო. თქვენ თუ შეგიძლიათ მე დამისახელოთ ერთი კონკრეტული მაგალითი, რა გააკეთა საქართველოს ხელისუფლება თუნდაც ევროინტეგრაციის გზაზე, რომელიც პრობლემური და რომელიც აშორეს ევროინტეგრაციას. 12 პირობა არის. როგორ გეკადრებ? როგორ გეკადრებ? ირაკლი კობახიძის პრემიერ-მინისტრის და ამერიკის ელჩის საუბარი რომ სარ შემდგარიყო ერთმანეთში, ძალიან კარგად ხედავთ, რომ ვითარება არ არის სახარბიელო. სამწუხარო ფაქტია, მაგრამ მითუმეტეს აი ამ გამწოვება, აი ამ მდგომარეობის კიდევ დამატებითი ნაბიჯების გადადგმა გამწოვებისაკენ რასაკვირველია იმ რეალურ შედეგს ფაქტობრივ შედეგს მოიტანს, რასაც არ ჭირდება მაგალითად ტრიბუნიდან განცხადება. ეს ყველა მიცის, ეს 2-4-ია. ჩვენ არ გვაქვს ძალა, რესურსი, რომ რაიმე საპირისპირო ანალოგიური თანაზომადი რაღაცა ნაბიჯები გადავდგათ. რასაკვირველია, ჩვენ ვერ დავასანქცირებთ ვერც მოსამართლეს, ვერც სამართლად დამცავს, თუნდაც იმიტომ, რომ სადღაც ამერიკის შეერთებულ შტატებში პოლიციელებმა ძალა გამოიყენეს.
გამომავალი აქვს ქართულ დემოკრატიას. ამ საკითხზე ანალიტიკოსები დღეს რონდელის ფონდის ორგანიზებით გამართულ კონფერენციაზე მსჯელობდნენ. ქართული დემოკრატიისთვის მთავარ საფრთხედ ევროპული მომავლის დაკარგვის შესაძლებლობა დაასახელეს, თუმცა კიდევ ერთ რისკად გამოყოფილი იქნა ივანიშვილის პოლიტიკა, რომელიც ქვეყანას სულ უფრო სწრაფი ტემპით ეკონომიკური და პოლიტიკური თვალსაზრისით რუსულ ორბიტაზე აბრუნებს და მის დამოუკიდებლობასაც საფრთხეს უქმნის. თუ ქვეყანა უხვევს დემოკრატიის გზიდან ხდება ავტორიტარული, ეს ფაქტიურად ავტომატურად ნიშნავს, რომ ეს დაუბრუნდება რუსულ. და ეს ხდება არამხოლოდ საქართველოში, არამედ სხვა ქვეყნებშიც. მეორე მხრივ, თუ ქვეყანა მის დემოკრატიზაციის გზით, ის ავტომატურად მიდის დასავლეთის გზით, იმიტომ რომ რუსეთს ყავს ევროპული მოკავშირე, მაგრამ არც ერთი ამ მოკავშირეებიდან არ არის უკეთოდნო მაინც დემოკრატიული. და ამიტომაც ხა შეიძლება ხიდან შეიძლება დავძინო, რომ არჩევანი, რომელიც საქართველოს გააკეთებს ერთფერში, იქნება არამხოლოდ არჩევანი დემოკრატიასა და ავტორიტარიზმს შორის, არამედ არჩევანი სუვერენიტეტსა და დამოუკიდებლობაზე უარის თქმა შორის. ქართული ოცნების ხელისუფლება ძალიან ინტენსიურად დაადგა ავტორიტარიზმის კონსოლიდაციის გზას და ამას ხედავთ მათ ყველა ნაბიჯში. განსაკუთრებით გამოჩნდა ბოლო პერიოდში, მანამდეც იყო ძალიან აშკარა, მაგრამ ახლა უკვე მთელი დასავლეთისთვის ნათელი არის მათი ეს ანტიდემოკრატიული ქმედებები, რაც ასევე დაკავშირებული არის მათ საგარეო პოლიტიკურ ორიენტაციასთან, რომელიც არის რეალურად პრორუსული. ამიტომ ეს ძალიან საშიში არის ქართული სახელმწიფოსთვის, რომელიც არის ნამდვილად გზაგასაყარზე, მომავალი საპარლამენტო არჩევნები არის ნამდვილად გადამწყვეტი, იარსებებს თუ არა ქართული სახელმწიფო როგორც დამოუკიდებელი და თავისუფალი. ვფიქრობ, ეს დაიწყო მას შემდეგ ძალიან გამოკვეთილად, რაც ქართულმა ოცნებამ მართლმა პარტიამ დააბრუნა აგენტების კანონი, განსახილველად მიუხედავად თავისი დაპირებისა, რომ ამას არასდროს არ გააკეთებს, და შემდგომ 29 აპრილიდან, როდესაც საპატიო თავმჯდომარემ ქართული ოცნების მიმართა მთელი საქართველოსთან აქ ჩამოყვანილ ასე ვთქვათ მოსახლეობას, ჩვენ მოქალაქეებს, იქიდან დაწყებული არის სრული დაღმართვა, დაღმასვლა დემოკრატიის ნგრევის და ჩვენი ფუნდამენტალური უფლებების და თავისუფლებების უგულებელყოფის კუთხით. ისრაელში დააკავეს მამაკაცი, რომელიც პრემიერ-მინისტრ ბენიამინ ნათანიაჰუსა და სხვა ოფიციალურ პირების მკვლელობის მომზადებაში მონაწილეობდა. ამის შესახებ ქვეყნის უშიშროებაში აცხადებენ. გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით, დაკავებული, რომელიც ისრაელის მოქალაქეა, ორჯერ იყო უკანონოდ გადასული ირანში და შესაბამისი თანხაც მიიღო დავალების შესასრულებლად. უშიშროების სამსახურის განცხადებაში ნათქვამია, რომ მამაკაცი გასულ თვეში დააკავეს და მის სამიზნეებს შორის გარდა პრემიერისა იყვნენ თავდაცვის მინისტრი და უშიშროების სააგენტოს ხელმძღვანელი. ბრალდებულის ვინაობა არ სახელდება. სოფლიოში კოვიდის ახალი ვარიანტი იწყებს გავრცელებას. ამის შესახებ დასავლელი მეცნიერები აღწელებენ გაფრთხილებას. ივნისში გერმანიაში აღმოჩენილი ახალი ვარიანტის სახელწოდება XEC და შემთხვევები დიდ ბრიტანეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, დანიასა და რამდენიმე სხვა ქვეყანაში დაფიქსირდა. ახალ ვარიანტს მუტაციის სწრაფი უნარი გააჩნია, რამაც შეიძლება ხელი შეუწყოს მის გავრცელებას შემოდგომაზე, თუმცა ვაქცინების დახმარებით რთული შემთხვევების თავიდან აცილება შესაძლებელი იქნება. ძლიერმა შტორმა იტალიაში წყალდიდობა და მეწყერი გამოიწვია. რეგიონებიდან მოსახლეობის ევაკუაცია მიმდინარეობს. აპენინების ჩრდილოეთით მდებარე რეგიონ ემილია-რომანიაში მოსახლეობის ევაკუაცია უკვე დაწყებულია. ადგილობრივი მედიის ცნობით დღეს ყველა სკოლა რეგიონში დაიხურა. მოსახლეობას ურჩევენ თავი შეიკავონ მგზავრობისგან და შესაძლებლობების ფარგლებში სახლიდან იმუშაონ. ბოლო დღეებში ევროპის ცენტრალურ და აღმოსავლეთ ნაწილში წყალდიდობის შედეგად 23 ადამიანი დაიღუპა. წყალდიდობა ასევე ჩეხეთში, ავსტრიაში, პოლონეთსა და რუმინეთში. და ბოლოს ერთი საქველმოქმედო განცხადება. 8 წლის გიორგი ბერიშულს საზოგადოების მხარდაჭერა სჭირდება. მას თავში სიმსივნე აღმოაჩნდა და დიაგნოზის შემდგომ გართულებებს ებრძვის. ბავშვსა არის მწვავე უკმარისობა აქვს და არის ჟანგბად დამოკიდებული, საჭიროებს არაერთ გამოკვლევას, თუმცა სოციალურად დაუცველ ოჯახს საჭირო ფინანსური რესურსი არ გააჩნია. იორგის გადასარჩენად ჩარიცხული თითოეული ლარი მნიშვნელოვანია. ნაყურებელს თანხის ჩარიცხვა ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომერზე შეუძლია.
ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. საღამოს 9 საათზე თქვენ ჩვენ გელით მთავარი საინფორმაციო გამოშვება. მე კი აქ დაგემშვიდობთ.